საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო. ვიდეო წაგვეშალა ქალბატონებო, თქვენზე იყო გაშლა და თავიდან მინდა რომ გაგიშალოთ. თქვი შენი სახელი, ჩაიფიქრე შენი სურვილი, ჩემო კარგო, და ვნახოთ რა გელოდება მომავალში შენ სურვილებში. და დავიწყოთ. ჩემო კარგო, ვიღაცა გოგონა ამოგივიდა. შენ და ეს გოგონა ერთად ამოდიხარ და ზედ ფული გეცემათ. ამოგივიდა ქალბატონი, გათხოვილი ქალბატონი, რაღაც ძალიან გულგატეხილი დგას. ან რაღაცა დაზარალებული დგას, ჩემო კარგო. ორი პიროვნება ამოგივიდა, ბიჭები, დიდი ინტერესებით გიდგებიან. შენ, ჩემო კარგო, შეხვედრა გელოდება, რაღაცა საბუთის თაობა იქნება, ან რაღაცა ნივთი, ან რაღაცა საბუთი, იცოდე ცოტა ეს შეხვედრა, ეს საბუთი ან ნივთი ან რაცხა დარდიანია, იცოდე და ფრთხილად იყავი. აქ ვხედავ ცოლშვილიან მამაკაცს, ჩემო კარგო, რაღაცა მაგიდა და რაღაც დიდი სიხარულები უჩანს. შენ მომავალში რა გელოდება? იცი რა? თითქოს სიხარული კი გაქვს, მაგრამ უცბად რაღაცა სანერვიულო შეგხვდება. შეიძლება ვინმესთან სპორი მოგივიდეს, ჩხუბი მოგივიდეს, ან შენ სურვილებში შეიძლება ცოტა ჯავრით და ნერვიულობით დადგე. რაღაცა ეს ჯავრი და ნერვიულობა გეუნები პუსტა ნერვიულობა იქნება ტყუილად არ ინერვიულო და არ იჯავრო. გინდა არ გინდა შეგხვდება ეს სანერვიულო, იცოდე კარგად დაიმახსოვრე. არ ინერვიულო გეტყვი რაზე, იქნება პუსტა ნერვიულობა, იმიტომ რომ შენ მომავალში ღმერთის წყალობა და დიდი სურვილის შესრულება გელოდება, ჩემო კარგო. ინერვიულებ და მერე იტყვი, ნეტავ რატო ვინერვიულე? იმიტომ რომ შენ სურვილს მაინც ისრულებ მომავალში და კარგად იქნები, ჩემო კარგო. ნახოთ ახლა რა ხდება კიდე. ისე მაგარი წარმატებული ადამიანი ხარ, მაგრამ ძალიან ბევრ ჯავრებსაც ვხედავ შენში. ვიღაცა უცოლშვილო პიროვნებასთან მოულოდნელი ლაპარაკები გელოდება. შენ რაღაც ცვლილება გინდა რომ გააკეთო, შეიძლება კაზიონი სახლის თაობა იყოს, სამსახური იყოს. რაღაც ცვლილებები გელოდება, თითქოს რაღაცა ახალი ამბავი გელოდება, ჩემო კარგო. მალე მოკლე ხანში შორიგზა გელოდება, სადღაც უნდა წახვიდე, ეს შორგზას მიჩვენებს აქ. კარგი, შეიძლება სულაც არ ელოდებოდე, მაგრამ უცბად გზა გამოგიჩნდა. ნერვიულობ, ჩემო კარგო, ნერვიულობა ამოგდის. მაგრამ სიხარულში გამოდიხარ, სურვილის შესრულება გელოდება, ღმერთი შენსკენ არის, ჩემო კარგო. ისეთი ღმერთის მფარველობა გაქვს, ვერ წარმოიდგენ. აი გეუნები, შენ აუცილებლად რაღაცა სამსახური ან კაზიონი სახლის თაობებზე რაღაცა ცვლილებები გაქვს. ამოგდის. თუ სამსახურზე ფიქრობ, სამსახური გექნება. თუ რამე კაზიონის სახლზე დამოკიდებული რამე გინდა, კაზიონის სახლი აუცილებლად ამოგდის. ცოტა არ იყოს ხლაფურთები გაქვს, შეიძლება შენი საქმეები ძალიან ბევრჯერ რაღაც იჭიმება. ან მოსაგვარებელი საქმეები კი გიჩანს, კი, აქ ბევრ ხლაფურთებს ვხედავ. შენ შური გზა და ფული გიჩანს, ჩემო კარგო. და ორ მამაკაცთან აუცილებლად მაგიდა გელოდება. მშვენიერია. ვნახოთ ახლო მომავალში კიდე რა გელოდება. რა დაგამშვიდებს? რო გითხარი გათხოვილი ქალბატონი არის მეთქი.. დარდით დგას, ან რაღაცა გულგატეხილი დგას მეთქი, ხო გითხარი კარტში. აქ უკვე ახლო მომავალში დიდი სიხარულით დადგება ეს ქალბატონი, იმიტომ რომ თითქოს ყველაფერი ეხსნება, ან რაღაცა საქმეებს აგვარებს და დიდი სიხარულით ამოდის. სხვათა შორის ეს შენთვისაც კარგი იქნება. ეს ქალბატონი როცა კარგად იქნება. დარდები პუსტაში მიდის და შეხვედრა გელოდება, ჩემო კარგო. ახალგაზრდა გოგონასთან აუცილებლად რაღაცა საქმიანი ლაპარაკი ჩანს და უცოლშვილო ბიჭიდან შესრულება ამოდის. კი, დიდი სიხარულით ჩანხარ აქა, ჩემო კარგო. კარგი კარტი გაქვს. კარტები ძალიან კარგი ამოგივიდა. ახლა არ დაგავიწყდეს ვიდეოს მოწონება, ჩემო კარგო. თუ გინდა პირადი კონსულტაცია, 557 64 38 81. აუცილებლად დამიკავშირდი. ნახვამდის.